შეიძლება ეგეთი ადამიანები არ ძალიან კარგი, ხომ არ შეაგინებდით ჩვენ სტუმარს? რო ვიყო არ შემიძლია უბრალოდ რა. წადი აქედან აქ აღარ დარეკო, შენი კორექტული დედა მე შენი. გეოპოლიტიკული კატასტროფა. საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო გეოპოლიტიკული კატასტროფა. ეს იცოდეთ და დაიმახსოვრეთ. ვაიმე რა ჩვენი ბელადი ქართველ ხალხზე ფიქრობდა და ზრუნავდა. ესო რა? ხო. მაგალითად აი აქ რო დავადოთ და აი აქ აი ეს ბეისბოლის ბიტა რომ გვიდევს უკან, ის რო აი აქ აი ესე გადავარტყამთ. დიახ, აი აქ მე ჩამოვსკროლავ. და 1000 რაღაც აი. მე დროზე დააყენეთ ჩაწერის დროს.